მოკლედ აი ესე, დრო გადის, თაობები მიდის, მოდის, ტელევიზია ინკოგნიტო იყო, არის და იქნება მან ჩვენთან ერთად. მოკლედ დღეს ვართ ჩვენ ქუთაისში და ჩემს იმერელ მოსწავლესთან, ოღონდ ის ქუთაისის იმერეთის ფილიალი არა, ეს არის ჭიათურის ფილიალი, ხო? 15 წლის უკან ვსწავლობდით, მასწავლიდა მანჩო და აი ეხა ყველა მოგონება ამომიტივტივდა ისევ როგორც კი დავინახე სიმართლე რო გითხრა. და ისევ რას აკეთებ? პიარზე მუშაობ. ხო, რა თქმა უნდა. ესეც გვიამაყება. წამო თან ჩავიაროთ და თან ისე ლამაზად წარმოვაჩინოთ ჩვენი ქუთაისი. კი ბატონო. აი ესე ბედნიერად ლაღად ჩვენ ჩამოვედით ორმაისობის გასაშუქებლად და ჩემი ინკოგნიტოელები ყველგან მსოფლიოს ყველა ქვეყანაში აი ესე ვთქვათ მიმობნეულები ვართ და სწორედ დღეს ქუთაისიდან მე და ნინი ერთად ვივლით და მოგაწოდებთ ყველანაირ ინფორმაციას დროებით. ქუთაისი განსაკუთრებით ლამაზია ორმაისობას და ძალიან კარგ დროს აჩვენებ. და გვირილებით, აუცილებლად გვირგვინებით შემოგიერთებით. კი ბატონო, დროებით.